პატარა სუფრასთან მისხედით. ხო და როდესაც დავლიე ჯერ გზიდან უკვე ბევრი ვისაუბრეთ ბევრ რამეზე და იქ უბრალოდ როდესაც მე დავლიე პატრიარქის სადღეგრძელო და ბიძინასთან გადავედი ალავერდს, აქამდე ყველაფერი სწორია. დიახ. არაფერი არ უკადრისებია, უბრალოდ თქვა რომ რაღაც ზედმეტი სხვა არ არისო, რა ქვია, ზუსტად აღარ მახსოვს. გადაჭარბებულად ჩათვალა მის მიმართ პატივისცემის გაღება. ეს ალბათ თვითონ პატრიარქს არ მოწონსო. ნუ იქ რაღაც შეკამათება კი მოხდა, მე ვუთხარი რომ რაღაცაში არ დავეთანხმე, ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ ის რომ პატრიარქისთვის რამე ეკადრებინა, ბიძინას ან წასულიყო, იმის შემდეგ კიდე საათნახევარი ვისხედით. კიდევ ბევრ რამეზე ვიკამათეთ. უბრალოდ მოყვა რაღაც ისტორია ცხელგულზე რა, როდესაც რა გააპეტიშეთ ასე გითხრათ. ხო, ცოტა არ იყოს, ესე იგი, თვითონ დამოკიდებულება მრევლის ხანდახან რომ ცდება ზომიერების საზღვარს, რაშიც არ დავეთანხმე, მივუთხარი პატრიარქი იმსახურებს ამას. სხვა არაფერი არ ყოფილა, პირიქით მითხრა, რომ კიდევ ბევრი გამეჯიბროსო წმინდესის სიყვარულში. პირადად მე კი არ მითხრა. დიახ. საერთოდ. და თქვენი რეაქცია რა იყო ამ დროს, ბატონმა ბიძინამ ასეთი რამ რომ გითხრათ? ნუ მე ჩავთვალე, რომ ნუ არ იყო ადგილი ამ თემებზე საკამათო. და რა სუფრა იყო ბატონო ვაშე, შეგიძლიათ გუთხრათ? 40 იყო ჯაბუაში. ანუ რანგოლა 40 იყო ჯაბუაში. 40 იყო ჯაბუა მირეჯიბის და იყო მთელი თბილისი, იგივე მიკროფონში მიდიოდა ეს საუბარი. ბატონო ვაშე, ამათი შემდეგ რამდენ ხანში დატოვა? მალევე დატოვაო სუფრაო ბატონო? არა, არა, კიდე საათნახევარი თუ 2 საათი ვისხედით. კიდე ძალიან ბევრ რამეზე ვიკამათეთ და ვისაუბრეთ. და შემდეგ მისი სადღეგრძელო არ დამილევია და თვითონაც არ მოუთხოვია ის. იცოდე ყველაფერი ექსკლუზიურად. ზონა.